მათით სულ იქნება აქ ესეთი მონაცვლეობა და შევიდივართ სად? აქ ვიყავით შემდეგში. შემდეგ თვალში. ორივე კედელში, ნახეთ, ესე შევდივართ. ერთი ძაფი, ორი ძაფი. გამოვიტანეთ და ხა ორ-ორად, თვლები გამოყავს ორ-ორი. ორი თვალი ერთად, ორი თვალი ერთად, ორი თვალი ერთად. მესამე ესეთი სვეტი გვაქვს, ეს სამი სვეტი. ხა ცოტა უკვე სწრაფად იგივეს გავიმეორებ და აღარ დავაკონკრეტებ. ორი თავისუფალი თვალი, ესე ორი თავისუფალი თვალი, სვეტი, ორი თავისუფალი თვალი, სვეტი. ასე უნდა შემოვარდ ბოლომდე. ახლა სადმა შევიდეთ, აქ ვიყავით შემდეგში. ერთ თვალში ორჯერ არ შეხვიდეთ. თითო თვალში თითოჯერ. ესე გავყვებით ბოლომდე. მოკლედ, ეს იყო რაც მინდოდა ეხლა ამ გაკვეთილზე რომ მეჩვენებინა. დანარჩენი შეგვიძლია შემდეგ გაკვეთილზე კიდე დანარჩენი ეს რიგები ვქსოვოთ, თან გავივარჯიშებთ, აი დღეს რაც ვისწავლეთ ამ ესე იგი სიმბოლოებს და შემდეგ გაკვეთილზე კიდევ დავამატებთ, ანუ კიდევ რამდენიმე სიმბოლოს ხო გავყვეთ. აი ეს რაც გაჩვენეთ ხო წინა ამ გვერდზე აი კი დავამატოთ აი ეს ნახეთ ცოტა ესეთი უცნაური ნიშნებია მაგრამ რამოდენიმე კიდევ ავითვისოთ გირჩევთ რომ თქვენ თვითონ ივარჯიშოთ აი ხა რაც დღეს გავაკეთეთ ამის გამოყენებით ინტერნეტში შეგიძლიათ ნახოთ ეს სქემები ისეთ თუ ჩაწერთ Crochet diagram აი ესეთი დასახელი ასე ქვია დიაგრამა ესე იგი ყაისნაღით ქსოვის დიაგრამები და იქ არის ხოლმე აი სიმბოლოებით არის გარკვეული უზორები მოცემული და იქ შეგიძლიათ აი სადაც იპოვეთ ასეთ სიმბოლოებს ხო აი ხა რაც გაჩვენეთ მე აი შეგიძლიათ იქ გაივარჯიშოთ ესე ვთქვათ ეხლა მე მგონი გავედი ბოლოშება გადავთვლი ნახეთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 აი 12 და 12 სვეტი მაქვს და ბოლო ორი თავისუფალი თვალი ეხლა შევაერთოთ ანუ შემაერთებელი თვალია ხო საჭირო ნახეთ ეხლა აი ეს თვალი აი ეს შავი წერტილი ხედავთ შავი წერტილი ეს არის შემაერთებელი თვალი სადნა შევაერთოთ ეხლა გახსოვთ ალბათ აი ესე იგი 4 თვალი იყო აი ეს სიმაღლეს რომ აძლევს სვეტს პირველ სვეტს 1 2 3 4 აი მეოთხე თვალში შევაერთოთ და ამის შემდეგ ნახეთ ის ორი თვალი დარჩა რომელიც აი თითოეულ ყოველ სვეტს შორის არის ორი თავისუფალი თვალი. ხა ყურეთ ეს შემაერთებელი თვალი გვაქვს ხო? პირდაპირ უნდა გამოვიყვანოთ. თუ გვექნებოდა თვალი ნამატის გარეშე, მაშინ აი ეს გამოვიტანდი. ეხლა ამ შემთხვევაში პირდაპირ აი დაბალი ის შეუმჩნეველი თვალი არც ჩანს რომ იქ რაღაც იყო მოქსოვილი. კარგი და ესე გავჩერდით მესამე რიგის დასაწყისზე, ხო? აი შემდეგ გაკვეთილზე ეს გავაგრძელოთ როგორც გასავარჯიშებლად და კიდევ დავამატოთ სხვა სიმბოლოები რომელიც ესეთი საინტერესოა მართლა აი ეს ძალიან საინტერესო თვლებია კარგით აბა დაგემშვიდობებით წარმატებებს გისურვებთ ცადეთ არ შეგეშინდეთ ყველაფერი გამოგივათ მომავალ შეხვედრამდე